დაბრუნდით მისვენებულები. ძალიან ნორთული ამბავი ყოფილა დედისგან საკუთრებით. ყველაზე მეტად ალბათ დედამინერულა ბოდიში, რომ არ მოგესალათ ემოციები გამოყვა წინა ნაწილიდან და მაგრამ თქვენი პროფესია გამოდიათ, თქვენ ალბათ უფრო რაციონალურად უნდა გეყურებინათ ამ ყველაფერს. მოდი წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, ქართულ ამერიკული კლინიკა რეპრო არტთან ერთად ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს სხვადასხვა რეპროდუქციულ თემებზე. დღეს სტუმრად ყავს ემბრიონოლოგი ნინო კუჭუხიძე და ვისაუბრებთ ემბრიონის ხარისხზე, თუმცა ყველა ჯოქში ვარ. ჯერ კიდე საყურეებში ვარ. მე ხმის ამომღები აღარა ვარ. აი სილამაზე მსხვერპლს მაითხავს ამაშია, მაგრამ მაგრამ სილამაზემდე რომ მივიდეთ, უნდა ჯერ გავაჩინოთ და მერე მას საყურებ. მოკლედ, ემბრიონიდან დავიწყოთ, ემბრიონოლოგი ბრძანდებით, მაგრამ დავიწყოთ წყვილიდან, სანამ მივალთ ემბრიონდე. როდის ითვლება წყვილი უშვილოდ? ანუ რა ხანი უნდა იყოს ერთად, რომ მათ დაუდგინდეთ დიაგნოზი უშვილოდ? თანამედროვე მონაცემებით 2 წელი. 2 წელი. 2 წელი. ეს თუ საერთოდ არ დამდგარა ფერძიმობა. Ну, რა თქმა უნდა, წყვილი შეიძლება. რა თქმა უნდა. და ან ისეთი შემთხვევები, როდესაც ეს უკვე დროსთან არ არის კავშირში, როდესაც ვთქვათ, იყო მრავალჯერადი მოშლები, იყო დადგა ფერძიმობა, მრავალჯერადი მოშლები იყო და აი ძირითადად აი ამ შემთხვევებში. ანუ 2 წლამდე თუ კი წყვილი არ შეეძინა რეალურად, ჯერ არ ითვლება ეს წყვილი უშვილოდ. ხოლმე ჭირდება რაღაც პატარა დახმარება, რომ ორსულობა დადგეს, ხო? ах ძალიან საინტერესოა, მე მეგონა ბევრად მეტი დრო იქნებოდა. და შემდეგ როგორ ხდება, ანუ ამ ხარისხის თქვათ განსაზღვრა? ეხლა გეტყვით, რომ ჩვენს კლინიკაში კვერცხუჯრედის განაყოფიერების ორი მეთოდი არსებობს. ეს არის სტანდარტული ინსემინაცია, როდესაც მე ვესწრები მარტივად ახსნა, ეს არის გარკვეული კონცენტრაციის სპერმატოზოიდების დამატება კვერცხუჯრედებზე და არსებობს X მეთოდი, როდესაც ხდება ერთ კვერცხუჯრედში ერთი სპერმატოზოიდის შეყვანა. მეორე დღეს ხდება შემოწმება განაყოფიერებისა, განაყოფიერების მარტივი პროცედურა ითვლება, ხო? შედარებით სხვა პროცედურებთან. X-ი, X-ი საკმაოდ ისეთი პროცედურა არის, მეტყობა მიკრომანიპულატორის საშუალებით ხდება. ახლა, ну, ძალიან რთული ასე არ ვიტყოდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორად გაკეთდეს. და მიკრომანიპულატორის საშუალებით ერთ კუჭრედში, როგორც გითხარით, ხდება სპერმატოზოიდის შემარა. მეორე, ხო, ეს არის X-ის მეთოდი. მეორე, დღეს ხდება უკვე განაყოფიერების შემოწმება. და შემდეგ ვზრდით ემბრიონებს ან მესამე დღემდე, სადაც გვაქვს 6, 8, 10 უჯრედი, ან მეხუთე, მეექვსე დღემდე, როდესაც უკვე 200-ზე მეტ უჯრედზეა ლაპარაკი. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენს კლინიკაში, ვინაიდან შანსი საშვილოსნო ზღრუში მიმაგრების მეხუთე და მეექვსე დღის ემბრიონებს უფრო მაღალი აქვს, ვიდრე მესამე დღის, ეხლა აგიხსნით რატომ, იმიტომ რომ ყველა მესამე დღის ემბრიონი არ მიდის ამ სტადიამდე, რასაც ბლასტოციستی ეწოდება. ვერ აღწევს ამ სტადიას, ვერა. და გარდა ამისა, როგორც უკვე აღნიშნე, აქ ლაპარაკი არა 6, 8, 10, არამედ უკვე 200-ზე მეტ უჯრედზე. ემბრიონის შემოწმება როდის ხდება? თვითონ ემბრიონის. ემბრიონის შემოწმება ხდება, ესე იგი, პირველ დღეს, როცა ნახულობთ განაყოფიერებას. პირველივე დღე? ანუ გააკეთდება X-ი და მეორე დღეს ითვლება პირველ დღეს, ესე ითვლება. ხდება შემოწმება, აი ეს არის ის მეთოდი ზუსტად, X-ის მეთოდი. დიახ. და შემდეგ უკვე მესამე დღეს როგორი ემბრიონებია და მეხუთე და მეექვსე დღეს ხდება შესაძლებლად. რას გულისხმობს ეს ხარისხის შემოწმება? რას გულისხმობს? ხო, მარტივად გეტყვით, რომ ბლასტოციستی თვითონ, ანუ ეს ემბრიონი ამ სტადიაში ორი ნაწილისგან შედგება. ეს არის შიდა უჯრედული მასა, საიდანაც ხდება ნაყოფის განვითარება და გარე ტროფექტოდერმა, საიდანაც ხდება პაციენტის ჩამოყალიბება. შესაბამისად, იმის მიხედვით, რაც უფრო მეტი უჯრედია ამ შიდა უჯრედულ მასაში, ან ტროფექტოდერმაში, მით უფრო მაღალი ხარისხის ემბრიონად ითვლება ეს ემბრიონი. თუმცა შესაბამისად, თუ თქვათ პაციენტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ არის ბევრი ბლასტოციستی და მოვახდინოთ სწორედ ამ ვიზუალური შეფასებით, ну амас визуалურს ვეძახი, იმიტომ რომ მორფოლოგიაზე ალა შიგნით ქრომოსომ უგონეზე ჯერ არ ვიცით რა ხდება, მაშინ გადაგვაქვს უფრო მაღალი
ხარისხის ემბრიონი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ გადაგვიტანია მორფოლოგიურად უფრო დაბალი ხარისხის ემბრიონი, მაგრამ მიმაგრებაც მიგვიღია ორსულობას და რასთავარია ჯანმრთელი ბავშვის დაბადება. სხვა ზარ არის ალბათ ესეთი ხარისხის იმედი. ანუ დაბალი ხარისხის ნიშნავს იმას, რომ ემბრიონი შეიძლება ბავშვი არ იყოს ჯანმრთელი, რადგან ხარისხის ნიშნავს. ეგ ლაპარაკია ვიზუალურ შეფასებაზე, ჯერჯერობით რაზეც ლაპარაკობს. ხო, ან არ მოხდეს დაფერწინება, ან თუ მოხდა მიმაგრება, შეიძლება მუშა მოხდეს და ასე შემდეგ. ანუ ჯობია ყველა შემთხვევაში, რომ მაღალი ხარისხის, მაგრამ თუ არ არის, მაინც ვიწყებთ პროცედურას იმითი, რაც არის, ხო? მეტი გარანტიებია ასეთ დიაგნოზ შანს ვზრდით. დიახ. აი თქვენთან მომართვიანობა, რა თქმა უნდა, ბევრია და რამდენი პროცენტია, თქვა ესე უხეშად რა ვთქვა, წარმატებულ შედეგს რამდენად ხშირად აქცევს? ეს ცოტა რთული საკითხია, იმიტომ აქ უკვე სტატკი, როგორ თქმა უნდა, არსებობს რთული რამ ხრივ, რომ აქ უკვე ასაკობრივ ჯგუფებთან გვაქვს კავშირი. რა თქმა უნდა, 35 წლის ქალებში უფრო ნაკლები შანსი. 35 წლის. ზეგავადობი 40 წლის. ხო, 35 წლის სამხრეთელ ქალებში, რასაც მე ვერ ვიტყვი, მინდა გითხრათ, ჩრდილოელ ქალებში, იმიტომ რომ 42 წლის ასაკში შეიძლება ვთქვათ 40 კვერცხუჯრედით ამოვიღოთ, რაც ჩვენს შემთხვევაში ნაკლებად. ეხლა უკან ემბრიონებს დაუბრუნდეთ. მე როგორც ვიცი, თქვენთან კლინიკაში მეოთხე, მეხუთე დღის ემბრიონზე ხდება რაღაცა კვლევა, რომელსაც თქვენ აგზავნით გერმანიაში. აი ეს რა კვლევა ტარდება? ეს არის მეხუთე, მეექვსე. ესე იგი, ჩვენ რაზეც ვილაპარაკეთ აქამდე, ეს იყო ვიზუალური შეფასება, მაგრამ რეალურად ჩვენ არ ვიცით რა ხდება ქრომოსომულ დონეზე ემბრიონში, ხო? ამიტომ ჩვენს კლინიკაში დავიწყეთ ბლასტოციტებზე, აი მეხუთე, მეექვსე დღის ემბრიონებზე ბიოპსიების გაკეთება. ეხლა აი ეს როგორ შედის? აი ერთ-ერთი ფოტოც არის და გაჩვენებთ. ჩვენ ვეხებით, ეს ხდება ლაზერული მეთოდით. ვეხებით მხოლოდ გარეთა გარს. დიახ, ეს არის ლაზერით იჭრება ეს ფოტო არის ჩვენს მიერ გადაღებული, ჩვენს კლინიკაში. ეს ნელა-ნელა ვიღებ. ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო მეთოდი, იმიტომ რომ ჩვენ ემბრიონი არ ზიანდება არანაირად. ნუ ხა შანსი და არის ძალიან დაბალი. ეხლა ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ეს ისეთი დარგი, მაგრამ სამაგიეროდ სხვა პლუსები აქვს. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან დაბალი შანსია, ასე ვიტყოდი, დაზიანების, იმიტომ რომ ჩვენ არ ვეხებით შიდა უჯრედულ მასას, საიდანაც ხდება ნაყოფის წარმოქმნა. და აქ არის ლაპარაკი გარეთაზე, ხო, ან 3-4 უჯრედზე, მე ვაგზავნით ამ უჯრედებს და რა პასუხს ღებულობთ, რომ და იმის მე ვყინავთ ემბრიონებს და იმის მიხედვით თუ რა პასუხს მივიღებთ, ხდება სწორედ იმ ემბრიონების გადატანა, რომელიც ჯამრთელია, ანუ რა დასკვნას ვიღებთ ამ კვლევის შედეგად, რომ ამ ემბრიონს შეიძლება ჭირდეს რა? ხო, არსებობს, ესე აი, როდესაც ჩვენ ვიღებთ მასალას, იმის მიხედვით პაციენტს რა ჭირდება, ეს არის PGS-ი, ეს რაც ნიშნავს, ნუ მარტივად აგიხსნით, PGS-ი ნიშნავს ჩვეულებრივად ადამიანს აქვს 46 ქრომოსომა, ანუ 23 წყვილი. ჯანმრთელ ადამიანზე ლაპარაკი. ხანდახან ხდება ისე, რომ აქედან, ისე იგი 22 არის ავტოსომური და 1 წყვილი არის სასქესო ქრომოსომები, ანუ ქალის შემთხვევაში XX და მამაკაცის შემთხვევაში XY. ხანდახან ხდება ისე, რომ ვერ ვიღებთ ამ 46 ქრომოსომას და ხდება 45 ან 47 ქრომოსომის წარმოქმნა. ეს უკვე ნიშნავს, რომ ჯანმრთელი არ არის. არა, ეს კიდე სხვა თემა არის. აქ არის ლაპარაკი ანეოპლოიდია, ქვია, როცა არასრული ქრომოსომული რიცხვი გვაქვს. და აი ეს PGS-ი საშუალებას გვაძლევს გავარკვიოთ და გადავიტანოთ არა 45 ან 47 ქრომოსომიანი, არამედ 46. ზუსტად იმდენი რამდენიც გჭირდება. Ну, რა თქმა უნდა, ესეც შესაბამისად. Ану риски фактобрует нуламდე დადის ამ შემთხვევაში, როცა უკვე გამოკლეულია ეს ემბრიონი, რომელიც უნდა შეიცვალოს. Да, არსებობს მეორე კიდე მეთოდი, ეს არის PGD, როდესაც უკვე გენეტიკურ დარღვევებს ელაპარაკობ და თქვათ გენეტიკაში არის რაღაცა მემკვიდრული დაავადებები. Ну, თქვათ კიბო, არის რაღაც სისტემური დაავადება, ეს ჩანს. იქით როგორ არის, სადღაც 200 გენამდე შეიძლება გაირკვეს ამ მეთოდით. საკმაოდ ძვირიანი პროცედურა არის.
მაგრამ ნუ ძირითადად ამ შემთხვევაში და თქვა ან როდესაც არასრულ ქრომოსომულ კომპლექსთან ზე გვაქვს ლაპარაკი ამ შემთხვევაში კიდევ დავყოფდი სიცოცხლესთან შეთავსებადი და სიცოცხლესთან შეუთავსებადი ემბრიონები. ანუ, როდესაც ბრმად, ნუ ბრმად ცოტა ცუდი სიტყვა, ანუ აი ამ PGS-ის გარეშე გადავაგვაქ ემბრიონები, თუ სიცოცხლესთან შეუთავსებადი, იქ საგანგაშო არაფერი არ არის, იმიტომ რომ თქვათ, ან არ მიემაგრება საშვილოსნოს ზღრუში, ან მოხდება ადრეულ სტადიაზე მოშლა. მაგრამ არსებობს უკვე სიცოცხლესთან შეთავსებადი შემთხვევები, როდესაც ზოგიერთის შემთხვევაში გვაძლევს კონკრეტულ დიაგნოზს, აი მაგალითად ადამიანს უნდა ჰქონდეს 21 ქრომოსომა ორი ცალი და ხანდახან ხდება დარღვევები და წარმოიქმნება სამი ქრომოსომა ანუ დაუნის სინდრომი. რა შეიძლება იყოს არასწორი ქრომოსომული რიცხვის მიზეზი? ამ შემთხვევაში ძალიან ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის გენეტიკასთან კავშირში. ასაკთან რისკ ფაქტორად შეიძლება ჩაითვალოს, რა თქმა უნდა, ასაკი. რომ ამბობენ, რომ 35 ხანდახან არა, უბრალოდ ეს ითვლება რისკ ფაქტორად და არა, თქვა, რაღაც გენეტიკურ დარღვევად. უბრალოდ პროცენტულად ასაკოვან, ანუ 35 ზევით ქალებში უფრო ხშირია, ვიდრე ვთქვა. შესაბამისად, ეს PGS-ის გაკეთება აუცილებელია 35 წლის ზემოთ ქალბატონებისთვის არის რეკომენდირებული. და თუმცა ასაკი არ არის ერთადერთი მიზეზი. არა, რა თქმა უნდა, ასაკი არ არის ერთადერთი მიზეზი. და კიდევ რა მიზეზებია? კიდევ, არა, ძირითადად, აი, როდესაც ქრომოსომულ რაოდენობაზე ვლაპარაკობთ, ანუ 46, ძირითადად აი ემბრიონის განვითარების პროცესში ხდება რაღაცა ცვლილებები, რაც იწვევს, ვთქვათ, არასწორი ქრომოსომული რიცხვის წარმოქმნას, ან შეიძლება სტრუქტურაშიც რაღაცა ცვლილება მოხდეს. ანუ აქ ლაპარაკი არის, რომ რა თქმა უნდა, რეკომენდირებული არის 35 წელი. მაგრამ ერთხელ მივხვდი რეპროვარჩი თუ მივალ და გადავწყვეტ მშობიარობას, სანამ ჩემს მუცელში დაიწყებს ემბრიონი განვითარებას, მე მეცოდინება მისი ქრომოსომების რაოდენობა, გენეტიკური განწყობა და ნუ ცხადია, ამას ისე ვერ გავაკეთე, ვერ გავაჩენ თუ არ გავაკეთე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მხოლოდ ინვიტროს დროს არის შესაძლებელი, რომ საშვილოსნოს ზღრუში გადატანავდე მოხდეს ემბრიონი და ინტერესთა გამოკვლევა და სწორედ ჯანმრთელის გადატანა, რომელიც დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. შენ დიდი მადლობა ჩამობრძანებისთვის. ჩამობრძანებისთვის. დიდი მადლობა ჩაისთვის. აუცილებლად ხვალ შევხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ტრადიციულ დროს პირველის ნახევარზე, მით უმეტეს რომ ხვალ დიდი დღეა იმედისთვის და ჩვენ სახლზე იწყება ახალი გრანდიოზული